მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებთ მეცხრე არხის საინფორმაციო სამსახური ახალ ამბებს 3 საათზე თამთა სანიკიძე გაგაცნობთ. ამ წუთებში პარლამენტის თავმჯდომარესთან დახურული კონსულტაციები მიმდინარეობს. სავარაუდოდ ეს კონსულტაციები მთავრობაში მიმდინარე საკადრო ცვლილებების გამო დაინიშნა. წინასწარი ცნობით მინისტრთა კანდიდატების ვინაობა ხვალ გახდება ცნობილი. მთავრობის ახალ შემადგენლობას ბიუროს რიგ გარეშე სხდომაზე დაამტკიცებენ. და ნოდარ ჩაჩუას ჩავთავთ ახლა ჩვენ პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში. ნოდარ, თუ არის ცნობილი, რატომ მიმდინარეობს კონსულტაციები დავით ბაქრაძესთან? დიახთამთა კონსულტაციები უკვე დავით ბაქრაძესთან დასრულებულია. ასევე ამ წუთებში ხდება ცნობილი, რომ ბიუროს ხდომა, რომელიც ხვალისთვის იყო ჩანიშნული, დღეს იგი 1-4 საათისთვის დაახლოებით 1 საათში გაიმართება და დღეს სავარაუდოდ მთავრობა უკვე წარადგენს სამოქმედო გეგმას. ჯერჯერობით არ არის ცნობილი დღევანდელ ბიუროს ხდომაზე იქნება თუ არა წარმოდგენილი თავად მინისტრთა კაბინეტის შემადგენლობას. როგორც დახურული შეხვედრის დასრულების შემდეგ მართველი გუნდის ლიდერმა პეტრე ცისკარიშვილმა განაცხადა, საუბარი ამ დახურულ შეხვედრაზე შეეხებოდა მთავრობის სამოქმედო პროგრამას, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ ვანო მერაბიშვილმა წარადგინა და იგი საუბრობდა ასევე თავად ვანო მერაბიშვილის პრემიერ-მინისტრობის კანდიდატურაზე, თავად ვანო მერაბიშვილზე, როგორც პრემიერ-მინისტრზე, როგორც მართველი გუნდის ლიდერი პეტრე ცისკარიშვილი აცხადებს, ეს გადაწყვეტილება მიღებული იქნა სახელმწიფოს წინაშე ბოლო გამოწვევებიდან გამომდინარე და ეს გამოწვევები არის უსაფრთხოება, ასევე ჯანდაცვა და ასევე ადამიანების დასაქმება. როგორც ცნობილია, ასევე ჩვენთვის დღესვე ბიუროს ხდომაზე სავარაუდოდ ერთობა სამართლიანობისთვის დააყენებს უკვე წინადადებას იმასთან დაკავშირებით, რომ თავად ფრაქციის ხდომაზე იყვნენ მიწვეულები ახალი მინისტრთა კაბინეტის შემადგენლობა და სავარაუდოდ ეს შეხვედრაც ამ კვირაშივე გაიმართება. ვანო მერაბიშვილის წარმოდგენა პრემიერ-მინისტრის კანდიდატურაზე არის ძალიან დროული და კარგი გადაწყვეტილება და მას ასევე აქვს სწორედ ამ გამოწვევებზე პასუხი, რომელიც წარმოდგენილი იქნება თავის პროგრამაში, მთავრობის სამოქმედო გეგმაში, რომელსაც ჩვენ ყველაზე შემდგომი დღეების განმავლობაში მოვისმენთ და უკვე დეტალებში შეგვეძლება რომ ვიმსჯელოთ და გავიცნოთ. ის ფაქტი, რომ თქვა ნაციონალური მოძრაობა იღებს ქართულ ოცნებისგან ზუსტად იგივე სამ ძირითად გზავნილს, ეს მეტყველებს იმაზე, რომ ისინი გადაფარვის პოლიტიკით ცდილობენ მიიყვან, მიიტანონ მოსახლეობამდე თავისი გზავნილები, რომელიც სულაც არ არის თავისი გზავნილი. და დიახ, როგორც უკვე გითხარით, ბიუროს ხდომა იყო ხვალისთვის ჩანისტული და სავარაუდოდ ხვალ უნდა წარმოდგენილიყო როგორც მთავრობის სამოქმედო პროგრამა, ასევე მინისტრთა კაბინეტის შემადგენლობას. თუმცა საგან უკვე ამ წუთებში ხდება ცნობილი, რომ იგი დაახლოებით 1 საათში გამართება და ზუსტად 1 საათში უკვე კანონმდებლები შეიკრიბებიან საგანგებო ბიუროს ხდომაზე. უფრო დეტალურად თუ რა იქნება წარმოდგენილი დღევანდელ ბიუროს ხდომაზე და რა გახდა ასე საგანგებო ბიუროს ხდომის დანიშვნის მიზეზი, ეს გახდება ცნობილი დაახლოებით 1 საათში. გმადლობთ ნოდარ ველით შენგან ახალ ინფორმაციას. ეს იყო ნოდარ ჩაჩუა, რომელიც პარლამენტიდან საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მინისტრების კანდიდატებზე კი ჯერ მხოლოდ კულუარებში საუბრობენ. შეცვლის თუ არა ხათუნა კალმახელიძეს გიორგი ღვინიაშვილი. სააგენტო პირველი სასჯელაღსრულების მინისტრის პოსტზე კახეთის გუბერნატორის შესაძლო დანიშვნაზე წერს. კულუარული ინფორმაციით მთავრობის განახლების თემაზე საუბრის დროს პრეზიდენტთან კალმახელიძის ჩანაცვლების საკითხიც განიხილებოდა. შეგახსენებთ, რომ ეს არის არაოფიციალური ინფორმაცია, რომელიც დღეს სააგენტო პირველმა გაავრცელა. ვინ შეცვლის ვანო მერაბიშვილს-ბაჩო ახალია, დიმიტრი შაშკენი თუ ამირან მესხელი? კანდიდატურებზე ჯერ მხოლოდ კულუარებში საუბრობენ, თუმცა განათლებისა და თავდაცვის მინისტრების ან ექს შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილის შესაძლო გამინისტრებაზე ინფორმაცია ოფიციალურად არ დასტურდება. არაოფიციალურად საუბრობენ იმაზეც, რომ თუ ახალია შინაგან საქმეთა მინისტრი გახდება, მას უშიშროების საბჭოს მდივანი გიგა ბოკერია შეცვლის. დიმიტრი შაშკენის გადაყვანის შემთხვევაში კი მის ადგილს გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი ხატია დეკანოიძე დაიკავებს. არაოფიციალურად ასევე ვრცელდება ცნობა დასაქმების ახალი სამინისტროს ხელმძღვანელზეც. თორნიკე გორდაძის შესაძლო გამინისტრებაზე კი ნინო კალანდაძეს საუბარი არ სურს. საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ კოლეგის შესახებ მხოლოდ ის თქვა, რომ პარლამენტის ხვალინდელ ხდომამდე წინასწარი საუბარი ნაადრევია. შეგახსენებთ, რომ თორნიკე გორდაძის კანდიდატურა ვიცე-პრემიერ გიორგი ბარამიძის თანამდებობაზე განიხილება. რაც შეხება თავად კალანდაძის ბრიფინგს, მან დღეს მხოლოდ მიმდინარე კვირას მოსალოდნელი ვიზიტი დაანონსა და თქვა, რომ 4 თბილისში ევროპული საბჭოს პრეზიდენტი ვან რომპეი ჩამოვა. დაგეგმილია შეხვედრები პრეზიდენტთან, პარლამენტის თავმჯდომარესთან და ევროკავშირის დელეგაციასთან. ყველა ამ საკითხის თაობაზე გაჩენილ კითხვას გაეცემა პასუხი, როდესაც პრემიერ-მინისტრი წარადგება
ახალი კაბინეტის შესაბამისი შემადგენლობით და რაც თავარია ახალი პროგრამით, რომელიც წარედგინება ქართულ საზოგადოებას. ვიზიტის ფარგლებში დაგეგმილია ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიასთან შეხვედრა, რომელიც ჩვენთვის ასევე მნიშვნელოვანია, იმდენად რამდენადაც არსებულ ვითარებაში იცით თქვენ, რომ ჩვენ განსაკუთრებულ მნიშვნელობას ვანიჭებთ ამ მისიის საქართველოში არსებობას. ტელეკომპანია მაესტროს ყოფილი შენობა გაძარცულია. რამდენიმე თვის განმავლობაში დალუქულ შენობაში დღეს ტელევიზიის თანამშრომლები შევიდნენ. წაღებულია რამდენიმე მილიონის ღირებულების აპარატურა, განადგურებულია ინვენტარი, დაზიანებულია იატაკი, კედლები და ჭერი. ტელევიზიის თანამშრომლები ნუცუბიძეზე მდებარე შენობაში დღეს მივიდნენ, თუმცა მათ კარი ღიადახტათ, რის შემდეგაც ადგილზე საპატრულო პოლიცია გამოიძახეს. ტელევიზიის ყოფილი შენობიდან პოლიციის თანამშრომლები მალევე წავიდნენ. მაესტროს ადვოკატი ეროსი კიწმარიშვილის მედიის მართვის კომპანიას ზარა ის ანაზღაურებას სთხოვს და აცხადებს, რომ მოპარული ტექნიკის დასაბრუნებლად ტელეკომპანია სამართლებრივი გზით გააგრძელებს ბრძოლას. საშინელ ფრეშია სახლი, განადგურებულია ყველაფერი აბსოლუტურად. იატაკიდან დაწყებული ჭერით დამთავრებული კარებები, გარკვეულ სართულებზე ვერ შევძელით შესვლა, იმიტომ რომ გასაღები არ გვაქვს. აქ ღია იყო ფიზიკურად, თვითონ იყო დატოვილი ღიად კარები. პრეზიდენტის ახალი გადაწყვეტილება მიხელ სააკაშვილმა ელექტრონული ჯანდაცვის სააგენტოს შექმნა. შესაბამისი ბრძანება უკვე გამოქვეყნებულია საკანონმდებლო მათნაში, თუმცა ამ ბრძანებაში არ წერია, რა იქნება სააგენტოს მიზნები. ცნობილია მხოლოდ ის, რომ ახალ სტრუქტურას ჯანდაცვის სამინისტრო გააკონტროლებს. სწორედ მან უნდა დაამტკიცოს სააგენტოს დებულებაც. ახალ სააგენტოზე ინფორმაცია არ აქვს საპარლამენტო უმცირესობაში. ჯანდაცვის კომიტეტში კი ამბობენ, რომ ჯანდაცვის ელექტრონული სააგენტოს შექმნაზე მუშაობა დიდი ხნის წინ დაიწყო. ელექტრონული ბარათების შემოღებასთან ერთად, პირად ბარათების შემოღებასთან ერთად, შესაძლებელი გახდება უახლოეს მომავალში იყოს ელექტრონული ჯანდაცვის ისტორიებიც, ანუ ინდივიდუალური ისტორია გექნება უკვე დატანილი პირად ბარათზე. ასე რომ სააგენტოს გამოყოფის, ამ სამუშაო ჯგუფის სააგენტოს გამოყოფა სწორი ნაბიჯად მიიჩნევა. რა შეიძლება იყოს ელექტრონული ჯანდაცვა? შეიძლება ეს პრეზიდენტის სიზმარი იყოს, ერთ-ერთი მორიგი, რომელიც მე დილით გაახმოვანა და შეიძლება რაღაც წარმოუდგენია მას. ის ხო ვირტუალურ სამყაროში ცხოვრობს, 600,000 ადამიანი ითხოვს ამ, ასე იგი, სტატუსს და არასდროს სახელმწიფო, იმიტომ რომ ფას ფული არ აქვს. ამას ემატება კიდე 900,000-ზე მეტი პენსიონერი, რომელიც 100,000-ზე ცხოვრობს და ეს 100,000 არის 900,000-ის არსებო მინიმუმის. საქართველოს პრეზიდენტმა ევრო 2012-ის ფინალს ბელორუსელ კოლეგასთან ერთად უყურა. მიხელ სააკაშვილი ესპანეთი-იტალიის მატჩის მსვლელობისას ალექსანდრ ლუკაშენკოს გვერდით იჯდა. მათი ერთობლივი ფოტოები სოციალურ ქსელში უკვე გავრცელდა. შეგახსენებთ, რომ ევროპის ჩემპიონატის ფინალური მატჩი უკრაინის დედაქალაქში გაიმართა. კიევის სტადიონზე ესპანელებისა და იტალიელების შეხვედრას რამდენიმე ევროპელი ლიდერი ადევნებდა თვალს. კონტროლის პალატა სახელმწიფო აუდიტის სამსახურად გარდაიქმნა. დღეიდან კონტროლის პალატის თავმჯდომარეს უკვე გენერალური აუდიტორი ჰქვია. შესაბამისი საკონსტიტუციო ცვლილებები უკვე ძალაში შევიდა. კონტროლის პალატაში განმარტავენ, რომ სახელწოდების ცვლილება საკადრო და სტრუქტურულ ცვლილებებს არ გამოიწვევს. მიზანმიმართული მცდელობა, რომ ქართული ოცნება საარჩევნო პროცესს ჩამოაცილონ, ასე აფასებს მაია ფანჯიკიძე კოალიციაში შემავალი პარტიების დაჯარიმებას. პრესსპიკერის განმარტებით შეპესე მენეჯმენტ სერვისთან შეხება მხოლოდ სამ პარტიას ჰქონდა, თუმცა საქალაქო და სააპელაციო სასამართლოებმა დაცვის მხარის არცერთი მტკიცებულება არ გაითვალისწინა. ორშაბათის ბრიფინგზე ფანჯიკიძე სააპელაციო სასამართლოს იმ გადაწყვეტილებასაც გამოეხმაურა, რომლითაც ივანიშვილისთვის მოქალაქეობის არაღდგენა ძალაში დარჩა. ადვოკატები ამ გადაწყვეტილებას უზენაეს სასამართლოს ლოშე გაასაჩივრებენ. კიდევ ერთი თემა, რომელზეც დღეს ყურადღება გამახვილდა, პროექტი კარდაკარია. ცნობილი გახდა, რომ ამომრჩეველთა აღწერის დროს პროექტის მონაწილეები მოსახლეობას დამატებით ერთ კითხვას დაუსვამენ. 26 ივნის თბილისის საქალაქო სასამართლომ განიხილა სამართალდამყოების ოქმები, არ გაითვალისწინა კოალიციის წარმომადგენლების არცერთი მოსაზრება, სრულად დააკმაყოფილა კონტროლის პალატის მოთხოვნა და კოალიციის 6-ვე სუბიექტს, ასევე საზოგადოებრივ მოძრაობა ქართულ ოცნებას, დააკისრა უკანონო შემოწირულობის ზემოთ ნახსენები 476-ზე მეტი 1000 ლარის
და ჯარიმის 2.383.000 ლარის გადახდა. ხოლოდ პროგრეს ბანკში არსებული წილის მესაკუთრეს წარმოადგენს ბიძინა ივანიშვილი, ხოლო ქართულ ბანკსა და ქართულ ჯგუფში იგი საერთოდ არ ფლობდა წილს. ლაგოდეხში ასევე გამგებელი იყო ჩართული დამუქრების კამპანიაში, გურჯაანში ასევე გამგებელი იყო ჩართული დამუქრების კამპანიაში, ლაგოდეხში, ანუ ხელწერა ერდა იგივე ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებს, როგორც ჩანს მიბარებული აქვთ ეს თემა, რომ თქვენ მაქსიმალურად შეუშალოთ ხელი კოალიცია ქართული ოცნების კარდაკარგს. ზეწოლა ქართული ოცნების აქტივისტებზე თავს დაესხნენ ნანა გურამაშვილსა და ანა ბენაშვილს, რომლებიც კარდაკარის პროექტზე მუშაობენ. ინციდენტი სიღნაღის რაიონის სოფელ ბოდბეში მოხდა. ამ დრომდე დაუდგენელი პირები პროექტის მონაწილეებს საცხოვრებელ სახლში შეეჭრნენ და მოსახლეობის აღრიცხვის დროს ქართული ოცნების ემბლემიანი მაისურებით სიარულის გამო პარტიის აგიტაციაში დაადანაშაულეს. უცნობებმა კარდაკარის მონაწილეებს სურათებიც გადაუღეს. კითხვაზე კანონის რომელი მუხლი დაარღვიეს ან რომელ ორგანიზაციას წარმოადგენდნენ თავდამსხმელები გურამაშვილმა და ბენაშვილმა პასუხი ვერ მიიღეს. ნანა გურამაშვილი ამბობს, რომ ინციდენტის შემდეგ ადგილზე სოფლის რწმუნებული მივიდა, რომელმაც კარდაკარის ორივე მონაწილე უცნობების ვინაობის დასადგენად სოფლის ტერიტორიული ერთეულის შენობაში წაიყვანა. თუმცა სოფლის რწმუნებული მომხდარს უარყოფს და მეცხრე არხთან კომენტარს არ აკეთებს. დიოდი ნანა გურამაშვილის სახლში, ამ დროს შევამჩნიეთ გამგებლის მანქანა და მიახამე დავაფიქსირე, რომ მოდიეთ ქართული ოცნების მაისურით და მოიყოლა რამოდენიმე პიონება. დაგვიწყეს პირდაპირ გამოკითხვა და დადანაშაულება იმაში, რომ ჩვენ, რადგან გვეცვა ქართული ოცნების მაისურები, ამით ვარბევდით კანონს. ჩვენ დაჟინებულ მოთხოვნაზე თუ ვინ იყვნენ, მათ დაასახელეს, რომ იყვნენ არასამთავრობო ორგანიზაციიდან, მაგრამ არ დაუკონკრეტებიათ კერძოდ რომელი ორგანიზაციიდან. მე იმათ არც ვიცნობ ვინ არიან და არც ვიცი არაფერი იმათ. მე მეტერეპერაცი მიგდებით. ანალოგიური მიზეზით გურჯაანში ქართული ოცნების აქტივისტი ჯერ სცემეს, შემდეგ კი დააპატიმრეს. სოფელ ჩალაუბანში ილიას სულაშვილს ფიზიკურად სამი უცნობი პირი გაუსწორდა. ინციდენტი იმ დროს მოხდა, როდესაც კარდაკარის მონაწილე მეზობელი სოფლიდან სახლში ბრუნდებოდა. დაზარალებული იხსენებს, რომ უცნობმა პირებმა მას ჯერ ქართული ოცნების მაისურის გახდა სთხოვე, შემდეგ კი სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს. ყველაზე საინტერესო კი ის ფაქტია, რომ გურჯაანის რაიონულმა სასამართლომ საზოგადოებრივი წესრიგის დარღვევის ბრალდება თავად დაზარალებულს წაუყენა და ადმინისტრაციული საშ ელის სახით 35 დღიანი პატიმრობა შეუფარდა. მომხდარ სულაშვილი პოლიტიკური ნიშნით ანგარიშწორებას უკავშირებს. დამხნენ და მითხრეს, თუ ვინ ვიყავი საერთოდ და რატომ მეცვა ქართული ოცნების მაისური. მე მათ უპასუხე, რომ მე ვიყავი ქართული ოცნების წევრი, ასევე მონაწილეობდი კარდაკარ პროგრამაში, დამისყეს გინება, სიტყვის შეურწყოფის მოყენება, ვცდილობდი რომ რამენერად დამეღწია მაგრამ თავი, მაგრამ აგერ ფაქტი სახეზე არის, რასაც მიყურებთ. ირაკლი ალასანიამ სამეგრელოში სტიქიით დაზარალებული ადამიანები მოინახულა. თავისუფალი დემოკრატების ლიდერი ამბობს, რომ წყალდიდობის შემდეგ სასწრაფოდ არის ჩასატარებელი გაწმენდითი და აღდგენითი სამუშაოები, გასაკეთებელია ასევე დაზიანებული ხიდიც. შეგახსენებთ, რომ გადაუღებელი წვიმებისა და წყალდიდობის შემდეგ სამი დღის წინ სამეგრელოს რამდენიმე სოფელი დაზარალდა. ხიდია გასაკეთებელი, ჯერ მიწის სამუშაოებია და გასაწმენდი სამუშაოებია, სასწრაფო ჩასატარებელი და დიდი იმედი მაქვს, რომ ძალიან მალე სამუშაოები ჩატარდება. ჩვენი აქტივი მობილიზებულია და თუ დაჭირდა ადგილობრივ მოსახლეობას, მაქსიმალურად გვერდში დაუდგებით ყოველთვის. პარტია თავისუფალი საქართველო ხათუნა კალმახელიძის პასუხისმგებლობის საკითხის დაყენებას მოითხოვს. პარტიის წევრები ზეწოლისა და ძალადობის კონკრეტულ ფაქტებზე საუბრობენ. პატიმრობიდან გათავისუფლებული ზაზა სვანაძე და ირაკლი ბერაია ხვებიან, რომ ფიზიკურთან ერთად ფსიქოლოგიური ზეწოლის ქვეშ იყვნენ. პარტია თავისუფალი საქართველო სახალხო დამცველს უფლებადამცავ ორგანიზაციებსა და დიპლომატიურ კორპუსს სასწრაფო რეაგირებისკენ მოუწოდებს. შეგახსენებთ, რომ სვანაძე და ბერაია 29 მაისის აქციის დროს გზის გადაკეტვის გამო დააკავეს და ერთთვიანი პატიმრობა შეუ კარგეს. რა გარემოშიც მოხდი, ეს იყო წამების მაქსიმუმი, რაც შეიძლება. ფიზიკური შეურაცხყოფიდან დაწყებული, წვერები ხელით დაგვაპუტეს, გვემქრებოდნენ ცემით, გაუპატიურები და საერთოდ მე მსხვენია, რომ ამ ქვეყნის მოკავატე ვარ. ცირე ბრალდება, ჰიგიენა, რო ჰიგიენის საშუალება რომ არისო, ეს ყველაზე ცირე ბრალდება, მთავარი ბრალდება არის, რომ პოლიტიკური ნიშნით, იმიტომ რომ მე ვიყავი ოპოზიციონერი აქტივისტი, სახეში მაფურთხებდნენ. მათ იმ ნაზილებს არ ქონიათ არაფერი მორალური ნიშნის ხელი რომ დაეტყათ. ანუ ყოველსაღამო შემოდიოდნენ ხოლმე. მინდა ამჩნევ პირველი სამი დღე განსაკუთრებით.
მიხედვით სამდღის განმავლობაში ანუ ადვოკატი მოვიდა და ხორციელდებოდა ჩემზე ფიზიკური და სტუმარი შეურაცხყოფა ცენდნენ მარჯვენა მთებთან დაზიანებული მომავალ სამის ფონზე და მარცხენა მუსიკელი გადადის უკეთებულებით. დევნილები კობასუბელიას შეუსრულებელ დაპირებას ახსენებენ. იძულებით გადაადგილებულებმა დღეს დევნილთა სამინისტროსთან საპროტესტო აქცია მოაწყვეს და მინისტრს დაპირებული საცხოვრებელი ფართების გამოყოფა მოსთხოვეს. აქციის მონაწილეების თქმით, ისინი კომპაქტურად იყვნენ ჩასახლებულნი, თუმცა 2011-12 წლებში დაკავებული ბინები იძულებით დაატოვებინეს. ახლა დევნილთა ნაწილი ქირით ცხოვრობს, ნაწილი კი ღამეს ნათესავებთან ათენებს. მოთხოვნის დაუკმაყოფილებლობის შემთხვევაში იძულებით გადაადგილებული ოჯახები სუბელიანის უწყებასთან მჯდომარე აქციის დაწყებას აპირებენ. ჩვენ მოვითხოვთ პირველი საცრაფოდ გასახლებული დევნილების ჩასახლებას ნორმალურ პირობებში, მეორე ის დევნილები რომლებიც ჩასახლებულები არიან და თუ აკმაყოფილებთ მას მათის პირობები, მაშინ საცრაფოდ დაუკანონდეთ მათ ეს ფართები, მესამე სანამ ჩვენ ჩაგვასახლებდნენ ცოტა ნორმალურ პირობებში, იქამდე საცრაფოდ ამ დღეებშივე გამოიყოს თანხა რომ ჩვენ შევძლოთ ბინის დაქირავება 300-300 ლარი, რომ სანამ ჩაგვასახლებდნენ იქამდე ნორმალურ პირობებში ვიცხოვროთ. პედაგოგთა სასერტიფიკაციო გამოცდების საპროტესტო აქციის ფონზე მიმდინარეობს აღიარეთ ჩვენი დიპლომები ამ ლოზუნგით სტუდენტთა საინიციატივო ჯგუფის საგამოცდო პროცესს საპროტესტებს. აქციის ორგანიზატორები ამბობენ, რომ პედაგოგებს პროფესიის შესაბამისი ცოდნა უკვე მიღებული აქვთ, რის გამოც უნარჩვევებსა და უცხო ენაში გამოცდების ჩაბარება უსაფუძვლოა. საინიციატივო ჯგუფი მასწავლებელთა კვალიფიკაციის ასამაღლებლად მხოლოდ ტრენინგების ჩატარებას ითხოვს. ისეთ გამოცდებს უტარებს, როგორიც არ შეესაბამება გამოცდეს, მაგალითად ფილოლოგს, რომელიც არის ქართულ ენაში პროფესიონალი, მას უტარებს ინგლისურ ენაში და უნარებს გამოცდებს. არის ყველა დაუშვებელი და ჩვენ მიგვაშნია, რომ ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილება. როდესაც ჩვენ უკვე დავამთავრებთ უმაღლეს სასწავლებლებს და ავიღებთ სახელმწიფოს მიერ გაცემულ დიპლომებს, ეს არ იქნება აღიარებული და ჩვენ ხელახლა მოგვიწევს აღიარება დიპლომების სხვადასხვა გამოცდების სახით. მასწავლებლების გამოცდები დიდი და ტექნიკურ უნივერსიტეტში მიმდინარეობს. პედაგოგებს პირველი სასერტიფიკაციო გამოცდა პროფესიულ უნარებში აქვთ. სულ დარეგისტრირებულია 40,000-მდე მასწავლებელი. პროფესიულ უნარებში გამოცდა 4 ეტაპად 2, 3, 4 და 5 ივლისს ჩატარდება. შემდეგ კი პედაგოგები გამოცდებს კონკრეტულ საგნებში ჩააბარებენ. საგამოცდო შედეგები 25 აგვისტოს გახდება ცნობილი. იმ შემთხვევაში, თუ მასწავლებელი სასერტიფიკაციო გამოცდას წარმატებით ჩააბარებს, დანამატის სახით 75 ლარს მიიღებს. დღეს დაიწყო მასწავლებლების სასერტიფიკაციო გამოცდები პროფესიულ უნარებში. შემოვიდა 2058 მასწავლებელი გამოცდაზე. სადამე გამოცდის ხანგრძლივობა არის 5 საათი და 30 წუთი, 5 საათ ნახევარი, თუმცა რამოდენიმე მასწავლებელი აი ახლა უკვე გამობზანდა. გამოცდა მიმდინარეობს წნარ სიტუაციაში. აღსანიშნავია, რომ დაგვიანებები ფაქტიურად არ არის. ყოველ შემთხვევაში, აი ჩვენ საგამოცდო ცენტრში, სადაც 2023-მდე პედაგოგი აპარებს გამოცდას, არც ერთი დაგვიანების შემთხვევა არ არის. პირველად გამოვედი გამოცდაზე, ძნელი არაფერი არ იყო, თუ მოემზადებოდი, რა თქმა უნდა. ობიექტურად იყო ყველაფერი, ძალიან კარგი იყო, მეთვალყურეებიც კარგი იყვნენ. ძალიან ობიექტურად მიმდინარეობდა, ძალიან ადვილი ტესტები იყო, თუ იცოდი დაწერდი. ძალიან, ძალიან. ყველას მოუწოდებ, რომ ჩააბარონ და გამოსცადონ თავიანთი თავი. ეს არის ახალი სამზე. ეთერში უკვე უცხოეთი ახალი ამბობით. ბრუნდებით ირანის საშუალო სიშორისა და ახლო მანძილის რაკეტების გამოცდას იწყებს. სამხედრო წრთნა უდაბნოში მდებარე სამხედრო ბაზებზე სამ დღეს გაგრძელდება. თეირანის სამხედრო მანევრი ევროკავშირის სანქციებს დაემთხვა. პირველი ივლისიდან ირანის წინააღმდეგ ემბარგო ამოქმედა, რომლის მიხედვითაც ირანული ნედლი ნავთობის იმპორტი აიკრძალა. ლიბიაში საარჩევნო კომისიის შენობა დარბეული და ეს მაშინ, როდესაც ზუსტად ერთ კვირაში ადგილობრივი საპარლამენტო არჩევნები უნდა გაიმართოს. 300-მდე შეერაღებული დემონსტრანტი შენობის ეზოში შეიჭრა, საარჩევნო ბიულეტენები დაწვა და კომპიუტერები გაანადგურა. ამბოხებულები აღმოსავლეთ პროვინციის თვითგამოცხადებული ავტონომიური საბჭოს მოწოდებით გამოვიდნენ ქუჩაში. ისინი ავტონომიის მინიჭებასა და პარლამენტში წარმომადგენლობის მიღების გარანტიას ითხოვენ. სხვა შემთხვევაში 7 ივლისს დაგეგმილი საპარლამენტო არჩევნების ბოიკოტით იმუქრებიან.
მექსიკის საპრეზიდენტო არჩევნებში ოპოზიციონერი კანდიდატი ენრიკე პენია ნეტო იმარჯვებს. წინასწარი შედეგებით ინსტიტუციურ რევოლუციური პარტიის წარმომადგენელი ამ მრჩეველთა ხმების 42%-ით ლიდერობს. პარტია, რომელსაც ენრიკე პენია ნეტო წარმოადგენს, 2000 წელს არჩევნებში დამარცხებამდე 71 წლის განმავლობაში ქვეყნის მართველი პოლიტიკური ძალა იყო. ნეტოს მთავარი კონკურენტი მემარცხენე ფრთის წარმომადგენელი ანდრეს მანუელ ლოპეს ობრადორი კი ხმების 30%-ით მეორე ადგილს იკავებს. არჩევნების შედეგებმა პარლამენტის ქვედა პალატაში 128 სენატორისა და 500 დეპუტატის ვინაობაც უნდა გამოავლინოს. გამარჯვებული კანდიდატი ქვეყნის მართვის სადავებს მომდევნო 6 წლის განმავლობაში 1 დეკემბერს გადაიბარებს. სრული პასუხისმგებლობით ვიღებ იმ მანდატს, რომელიც მექსიკელმა ხალხმა დღეს მომანიჭა. ბოლო სამი თვის განმავლობაში ყოველდღე პოლიტიკოსები და პრეზიდენტობის კანდიდატები საუბრობდნენ. დღეს კი თავისი სათქმელი მოქალაქეებმა გამოხატეს, როდესაც ხმა მისცეს ქვეყანაში ცვლილებებს. დიდი მადლობა ყველა მექსიკელ სამისთვის. ტაივანის პროკურატურა მინისტრთა კაბინეტის წევრის დაკავებას მოითხოვს. გენერალური მდივანი კორუფციაში ემხილებული ლინ იში თანამდებობიდან უკვე გათავისუფლდა. პროკურატურის ცნობით, ორწლიანი მუშაობის განმავლობაში ჩინოვნიკმა ქრთამის სახით 2 მილიონ დოლარზე მეტი აიღო. სამხრეთ ჩინეთის ზღვაში მდებარე ტაივანის კუნძული ოფიციალურად ჩინეთის საკუთრებაა, თუმცა ოფიციალური პეკინი მას 1959 წლიდან ვეღარ აკონტროლებს. მომხდარის გამო ძალიან წუხარ, ვინც პრინციპების წინააღმდეგ მიდის და დანაშაულს ჩადის, კანონის წინაშე წარსდგება. ჩვენთან არ არსებობს ნასრისფერი ზონა და ვერსად გაიქცევი. სკანდალის გამო თანამდებობა სტოვებს ბრიტანული ბანკის ბარკლეის დირექტორთა საბჭოს. თავმჯდომარეც მარკუს ეიჯისი იძულებული გახდა გადადგომის შესახებ გადაწყვეტილება მიეღო მას შემდეგ, რაც საპროცენტო განაკვეთით მანიპულირებისთვის ბრიტანელმა და ამერიკელმა მარეგულირებლებმა ბანკი 452 მილიონი დოლარით დააჯარიმეს. ბრიტანეთის ფინანსთა მინისტრი ბანკის რამდენიმე თანამშრომლის სისხლის სამართლის პასუხისგებას არ გამორიცხავს. წინასწარი გამოძიებით დარღვევები ჯერ კიდევ 2005 წელს დაიწყო. საპროცენტო განაკვეთებთან დაკავშირებით გამოძიება სხვა ბანკების მიმართაც მიმდინარეობს, მათ შორისაა სიტი გრუპი, დოიჩე ბანკი და ჯეიპი მორგანი. ასეთი იყო ახალი სამზა, დაგვაოდეთ პირდაპირ ეთერში ზუსტად 18 საათზე ვბრუნდებით.